კაც ამბავი სხვა დავიწყო, ყმასა წავხვეწა მავალსა. არ შეექმნა დარბაზობა მას დღე როსტანს გულგამწყრალსა. რა გათენდა ქუში ადგა ჰგავს თუ ადანს პირითალსა, ხმობა ბრძანა ვაზირისა მიიყვანდეს შიშით მკრთალსა. რა ვაზირი მოწიწებით დარბაზს ნახა შემოსრული, როსტან უთხრა: რა მახსოვს გუშინდელი შენგან თქმული, მაწყინე და გამარისხე, ვერ დავიღე დიდხანს სული, აზომ რომე გაგათრივე შენ ვაზირი გულის გული. თუ აგახსოვს რა თუნდოდა ის რეავად რად გაგხადე, მართლად უთქვამს მეცნიერთა წყენაო ჭირთა ბადე, ესე გვარსან ოდეს იქ საქმე ხოლე გაიცადე, აც მითხარ თუ რა სიტყოდი თქვი და სიტყვა გააკვლადე. კულა მოახსენა ვაზირმა სიტყვა ნაგუშინდელევი, რა გაიგონა შესთვალა პასუხი არ ნაგრძელევი, შენ თუ უშმაგო მგონი ხარ ვარმცა ურია მე ლევი, კვლავ მის მეტად ნუ მასმენ თუ არა მე სრულად გელევი. რა გამოვიდა ვაზირმა ძებნა ვერ პოვნა მინანი, მართ გაპარვასა უთხრობდეს მონანი ცრემლთა მდინანი, მან თქვა: მე დარბაზს ვერ შევალ მახსოვან დღენი წინანი, ვინც აღა ჰკადრებს მან ჰკადროს რაცა ვთქვი მასცა ვინანი. რა ვაზირი არ შევიდა კვლავ მეფე მან კაცი გზავნის, კაცმან ცნის და გარეთ დადგის წასვლა ვერ ვინ გაამჟღავნის, როსტანს ეჭვი შეუვიდა ჭმუნმა ამით გაათავნის, თქვა: უცილოდ გაიპარა ვინ მარტო მან ასთა ავნის. თავდადრეკით იგონებდა გულსა ჰქონდა ჭმუნვა დიდი, უშიქმნა და აიხედნა უბრძანებდა მონას: მიდი, მოვიდეს და აც მიამბოს შემოვიდეს იგი ფლიდი, რა ვაზირი შემობრუნდა ფერი ქრთა და ჰქონდა რიდი. კულა შევა დარბაზს ვაზირი დაღრეჯით არ მხიარულად, მეფე მან ჰკითხა წასრულა მზე დაუდგრომლად მთვარულად, მან მოახსენა ყოველი ვით წასრულიყო ფარულად, მზე აღარ მზეობს ჩვენთანა დარი არ დარობს დარულად. რა მეფე მან მოისმინა და იზახნა მეტის მეტი, მოთქვამ სიტყვის ვა გაზრდილო ვეღარ გნახვენ თვალნი რეტნი, პირსა ხოკით წვერსა გლეჯით გააკვირნა მისნი მჭვრეტნი, სად წახე და სად დაჰკარგენ სინათლისა ეგ ეს სვეტნი. თუ თავი შენი შენ გახლავს ღარიბად არ იხსენები, მაგრამ მე რა ვქნა გაზრდილო აც სახლად მმართებს სენები, გამაღარიბე დამაგდე გულსა გლახ ვისთვის ენები, შენად შეყრამდის პატიშთა ჩემთა ვერ იტყვის ენები. ოდეს გნახავ მხიარულსა ნადირობით შემოსრულსა, ვეღარ გიჭვრეტ ნაბურთალსა ტანსა მჭევრსა ჯავარსრულსა, ვეღარ ვისმენ ხმასა შენსა სასმენელად მე მას რულსა, აც უშენოთ რაღა უყო საჯდომსა და სრა სასრულსა. ვიცი არ მოგკლავს შიმშილი რაზომცა დია ირები, შენ შენი მშვილდი დაგარჩენს შენთა ისართა პირები, ნუ თუ კულა ღმერთმან წყალობით გაგიადვილოს ჭირები, მაგრა თუ მოჰკვდე გაზრდილო ვისგან გადავიტირები. ზარი გაისმა შემოკრბა ჯარი მრავალი კაცისა, დარბაზს ხასთაგან ჯარია ხელითა წვერთა ტაცისა, იგლეჯს და იცემს ყველა ხმა ისმის თავსად კაცისა, თქვეს ბნელი გვმართებს დღეკრულთა, რადგან მზე მიგვიდრ კაცისა. რა მეფე მან დიდებულნი ნახნა სულთქმით შემოსტირნა, უთხრა: ხედავთ მზემან ჩვენმან შუქნი სრულად დაგვიძვირნა, რა ვაწყინეთ, რა შევსცოდეთ, რა დაგვყარნა, რად გაგვწირნა, სპანი მისგან დაჭირულნი ვინც აღა ვით დაგვიჭირნა. ყოვლნი ტიროდეს მოთქმიდეს მერმე დაწყნარდეს გვიანად. მეფე მან ბრძანა იკითხეთ მარტო ანუ ყმიანად, მოვიდა მონა შერმადინ მოშიშრად სირცხვილიანად, ამდერძი ჰკადრა ატირდა სიცოცხლე უჩნდა ზიანად. მოახსენა საწოლს პოვე ესე მისგან დანაწერი, დგეს მონანი ნატირებნი დაეგლიჯა თმა და წვერი, იგი მარტო გაპარულა ყმა არ ახლავს არცა ბერი, მე თუ მომკლავთ მემართლებით სიცოცხლე მჭირს შეუფერი. რა ანდერძი წაიკითხეს კვლაიტირეს დიდი ხანი. მერმე ბრძანა მხიარულსა ნუ ჩაიცმენ ჩემნი სპანი, ვამლოცველნეთ დავრდომილნი ობოლნი და ქვრივნი სხვანი, შევეძივნეთ მშვიდობისა ნუ თუ ღმერთმან მისცეს გზანი.